მეტად მნიშვნელოვან ამბავზე, პროექტზე გვინდა ახლა ვისაუბროთ. 25 ივნის, ანუ ხვალ, მარჯანიშვილის თეატრში გამართება საღამო. აფხაზური ალბომი, ასეთი ამბები, ძალიან მნიშვნელოვანი. პროგრამა აერთიანებს ამბებს ადამიანებზე, რომლებიც შემორჩენილ ისტორიას. ასევე გვიამბობს მე-19 საუკუნის აფხაზური არისტოკრატიის ბრწყინვალე წარმომადგენელთა თავგანწირვის ამბავზე და აქამდე უცნობ ისტორიებზე. უფრო ვწლად, თუ რას ეხება საღამო, რა იქნება, რას მოისმენთ, რას ნახავთ, რას გაიგებთ, ჩვენი სტუმრები საუბრობენ, ავტორები პროექტის, ამ შემთხვევაში კონკრეტულად კეთევან გაბესიანი, ქეთი, კომპოზიტორი და ესე იგი მუსიკალური ხელმძღვანელი ამ პროექტისა და სცენარის ავტორი, კინოდოკუმენტალისტი თამარ მახარაძე, დილომშვიდობის დილომშვიდობის. მე ხალხაზე აღნიშნე, რომ ავტორები, იმიტომ რომ დიდი გუნდი აკეთებს ამას, თუმცა ცხადია ყველას თქვენ-თქვენი მიმართულება გაქვთ მუსიკის კუთხით, ცხადია ქეთი, თამარი სცენარის კუთხი და ჩვენას ვიტყვით მონაწილეს ბაკურ ბაკურაძე გახლავთ მხატვარი და რეჟისორი და ძალიან მნიშვნელოვან საღამოზეა საუბარი. ეს არ არის უბრალოდ ამით მინა დავიწყო და თქვენ მერე გთხოვოთ რომ განავრცოთ თამარ აქვე ვის ეხა გვისმენს და დაინტერესდება რომ ეს არ იქნება უბრალოდ ერთი რიგით სასიამოვნო საღამო. რა შეიძლება კარგია თუ თეატრში მივალ და კარგს ნახავთ, მაგრამ ეს უფრო მეტია ვიდრე უბრალოდ საღამო და რატოა უფრო მეტი და რას სწავაზობ საზოგადოებას მინდა რომ თქვენი დავიწყოთ და მოგვიყვეთ. დიდი მადლობა უპირველეს ყოვლისა მოწვევისათვის, ჩვენთვის დიდი პატივია საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზიის აი შესანიშნავ გადაცემაში სტუმრობა. რა შეიძლება იმას თუ რატომ არის უფრო მეტი ვიდრე ერთი საღამო. უფრო მეტი გახლავთ მხოლოდ და მხოლოდ იმ ნიშნით, რომ ადამიანები, ვიზე ჩვენ საუბრობთ და მხარე, რომელზე ჩვენ საუბრობთ, არის ძალიან ძალიან ბევრ რამეზე უფრო მეტი. ჩვენს გულებში, მონაწილეთა გულებში. იმედია რომ აყურებელთათვისაც, იმიტომ რომ ეს არის აფხაზეთი. ეს არის უძვირფასესი ნაწილი ჩვენი ქვეყნისა. აი ლიტონის სიტყვები რო არ იყოს ეს და ეს არ იყოს უბრალოდ ბრტყელი ნათქვამი. მე მინდა მოგახსენოთ რომ ადამიანები რომლებსაც ჩვენ ვაკეთებთ ამ პროექტს და რომელშიც ჩვენ გვაქვს პატივი რომ ისეთ არტისტთან ვითანამშრომლოთ როგორც კახამიქიაშვილია, როგორც ქალბატონი ნინო თარხანმოურავია, როგორც ძვირფასი ჩვენი ნიკოლოზ წულუკიძეა ამ ადამიანებთან ერთად სცენაზე გაცოცხლდებიან ისეთი განსაკუთრებული ადამიანები, როგორიც ბრძანდებოდა გიორგი შერვაშიძე, როგორიც ბრძანდებოდა მერი შერვაშიძე, ასტა მურინალიფა, გიორგი ჩიჩუა, ნუცა ჩიჩუა, შეიძლება ეს სახელები ეხლა ძალიან ბევრი ადამიანს არაფერსაც არ ეუბნება, მაგრამ აი მაგალითად ვთქვათ არზაყან ემხვარი, მთვარის მოტაცება ხო ყველას ყველაფერს ეუბნება და კახა გააცოცხლებს სცენაზე არზაყან ემხვარს. ისეთ რა არის როლები არ არის აქ ესე კონკრეტულად რო ვთქვათ რომ არტისტი, როლი, დრამატურგია, მაგრამ ეს არ არის სპექტაკლი, ეს არის პერფორმანსი. ამაზე ქეთი უფრო კარგად მოგვიყვება, მაგრამ მაინც არის რაღაცა ეპიზოდური სქემატური მინიშნებები, ამიტომ ჩვენ შევეცდებით რომ ჰაკიაძბას პროტოტიპი, ნაწარმოები ჰაკიაძბა და უჯუშ ემხვას პროტოტიპი გავაცოცხლოთ მარჯანიშვილის თეატრის სცენაზე, რომელიც თავის დროზე ბატონმა ოთარმა ითამაშა მეღვინე თუ ხუცესმა. ჩვენ შევეცდებით რომ გავაცოცხლოთ თარაშ ემხვარი უშენიერესი მერი შერვაშიძე და ყველა ამ ადამიანის უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი თვისება იყო პატრიოტიზმი. პატრიოტიზმი ამ სიტყვის ყველაზე უფრო მშვენიერი გაგებით, მოკლებული ყოველგვარ პათეტიკას, ყოველგვარ ზედმეტ. პატრიოტიზმი აფხაზეთისა, რომელიც აუცილებლად მოაზრებულია საქართველოში. ამის გარეშე ამ დიდ მოღვაწეთათვის წარმოუდგენელია იყვნენ პატრიოტები. თამარ, აქვე სანამ ქეთისთან გადავალ და ჩვენ უფრო რთულად მოყვებით პროექტი და თქვენ ბზანეთ რომ პერფორმანსის ნაწილში ან საუბრობთ ქეთის ორვის, თქვათ, ესე იგი საიდენ გაშდა და საიდენ შეგრძნობთ ეს ამბები აუცილებელია. ბატონ პაატა ქურდოვანიძე, გახლავთ მკვლევარი ადამიანი, რომელიც ძალიან ძვირფას საქმეს აკეთებს საქართველოს ისტორიისათვის. ამ მრავალ ძვირფას საქმეთაგან ერთ-ერთი გახლავთ დიდებული წიგნი, რომელსაც ეწოდება ქართულ აფხაზური ალბომი. ეს არის კვლევა, ეს არის ამ ადამიანების ისტორიები და პლუს ამას ეს გახლავთ არაჩვეულებრივი ფოტოალბომი. სწორედ ბატონი პაატას წიგნი დაედო საფუძვლად ჩვენს ამ პერფორმანსს, იმ დრამატურგიულ ნაწილს, რომელიც მე და მაია მაისურაძემ გავაკეთეთ ერთად და ამ ყველაფერს შემდეგ დაემატა მუსიკალური გააზრება ამ ყველაფრისა, დაემატა ვიზუალური გააზრება და მოკლედ გამოვიდა ის, რაც გამოვა და იქნება ხვალ. კი ბატონო.
მუსიკალურ გაფორმებას, მუსიკალურ გააზრებას, ზოგადად მუსიკას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კინოში, ანიმაციაში, თეატრში, ნებისმიერ ღონისძიებაში. Და ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა თავისთავად, თუ როგორ წარადგენ ამ თუ იმ პროექტს, როგორ მუსიკალური გაფორმება იქნება და თავისთავად რაზე უნდა დააფიქრო მოსული მსმენელი და მაყურებელი. როგორი არის თვითონ მუშაობის პროცესი, ეს დამუშავების თემა, ვთქვათ, როგორ ააწყვე ეს მუსიკალური მხარე და რაზე გამახვილი ყურადღება? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ეს ვინაიდან არის თეატრალიზირებული პერფორმანსი, თეატრალიზირებული მუსიკალური პერფორმანსი, აქ უკვე ჩვენ ვალდებულები ვართ პირდაპირ ვიმუშაოთ განწყობაზე, გამომდინარე ტექსტიდან, გამომდინარე შინაარსიდან, იდეიდან და შესაბამისად ცალკეული განყენებული ნომრებად არ აღვიქვათ ჩვენ ის მუსიკალური თემები. ეს ყველაფერი ისე მასში უნდა იყოს ერთმანეთთან და ისე ორგანულად, რომ ზუსტადაც ამ გზით წავედით ჩვენ. რა შეეხება თვითონ თემას, რაც უნდა ხვალ მოხდეს ჯენშულის თეატრში, უნიშნელოვანესი თემაა და რაღაცნაირად გვავალდება, აი იმის მიღმა, რომ მე ვარ მუსიკოსი და მუსიკალური ხელმძღვანელი, რაღაცნაირად ვალდებულებას ვგცნობ იმას, რომ ეს ხვალ გაიგოს იმ 400-მა კაცმა და ზეგ უკვე გაიგოს 1400-მა, 2000-მა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არ უნდა გაჩერდეს აქ, იმიტომ რომ ეს არის ამბები. ჩვენ მაინც საბოლოო ჯამში მივდივართ იქ, რომ უმთავრესი არის ცხოვრებაში ადამიანი. ადამიანი არის პირველი, შემდეგ ერები, ქვეყნები, ასე შემდეგ და ეს ყველაფერი არის ადამიანი, არის ღერძი ამ ყველაფრის. ამიტომ ჩვენ ადამიანების ისტორიებს ყვები და რა ვიცი, ამაზე საინტერესო მე არ მგონია რამე იყოს სამყაროში. კახა, შენც როგორც მონაწილეს მინდა გკითხო შენი დამოკიდებულება და მნიშვნელობა ამ პროექტის? მე პირველ რიგში მადლობ კეთის თამარს და ზოგადად ამ გუნდს, რომლებმაც მომწეს საშუალება, რომ მე თვითონ ჩავერთო ამ პროექტში, იმიტომ რომ მე თავში ამით დავიწყე, რომ ნებისმიერ ესეთი კარგი პროექტი სასიამოვნოა, ხო? ამი ესაა ჩემი პროფესია, მაგრამ არსებობს რაღაც პროექტები, რომელიც არაუბრალოდ სასიამოვნოა, საპასუხისგებლოა და რაც კეთი მთქვა, რაღაცა მოვალეს ხვთვის, რომ ჩვენ აფხაზეთზე ვსაუბრობთ, ხო? ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია და ალბათ ყოველდღე უნდა ვახსენებდეთ ჩვენ თავს აფხაზეთს, მაგრამ უბრალოდ შეხსენება ხანდახან არ ყოფნის, რაღაცა უნდა გავაკეთოთ. პირველ რიგში მგონია, რომ ეს არის შესანიშნავი გზავნილი ჩვენი მოძმე აფხაზებისთვის, რომლებიც რაღაც გაურკვეველი გარეშეც და გარეძალების ჩარების გამო დღეს ესე გაურკვეველ პოზიციაში ვართ იმედია დროებით, რომ ჩვენ რას უგზავნით მათ, რაღაც სიძულვილზე და იმას კი არა, პირიქით, რომ ერთნი ვართ, ერთი წინაპრები ყავდნენ, ერთი ამბები ქონდა, ერთად ვიყავით ძლიერები და ერთად ვიქნებით ძლიერები. და ამ კუთხით მე მგონია, რომ ეს იქნება გარდა შესანიშნავი მუსიკალური თუ მხატვრული თუ რაღაც ესთეტიკური საღამოს, იქნება მეტად შემეცნებითი, დასაფიქრებელი, ბევრისთვის რაღაც ამბების გახსენება, ბევრისთვის გაგება სიახლის და ამ პორტრეტების წარმოჩინება. ძალიან კარგი ფორმაა, მე ვთქვი, რომ ეს არის იქნება სპექტაკლი. ეს არის თეატრალიზებული საღამო, სადაც იქნება წამყვანიც, ვიქნები თროველი, მე და შესანიშნავი თარხან მურავი ამ გმირებს გავაცოცხლებ და აქვე თამარს უნდა უთხრა და ვკითხო და თამარ მახსნას, რომ არ არის შემთხვევით, რომ მაინდამაინც მარჯანიშვილის თეატრის სცენაზეა. ჩვენ ამაზე ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, სად უნდა ყოფილიყო. მარჯანიშვილის თეატრის სცენა მომირჩია და ჩვენთვის პატივია, რომ მარჯანიშვილის თეატრის სცენაზე ფეხს დავადგამ, სადაც დიდმა კოტე მარჯანიშვილმა შექმნა ეს თეატრი. და ეს მართლა პატივი და ბედნიერებაა ჩვენთვის, ბედნიერებაა, რომ უშანგიტ შხეიძე, სადაც მისი ხმა ისმოდა და ვერიკო იდგა და მედა ჯაფარიძე და ბატონი ოთარი და ასე შემდგომ, ეს არის დიდი ბედნიერება. მაგრამ მნიშვნელოვანი, აი ერთი აქცენტი და ბმა გვაქვს მარჯანიშვილის თეატრთან. ეს გახლავთ სპექტაკლი გრაალის მსვლელი, რომელიც ძალიან ძვირფასმა ადამიანმა დათვან დღულაძემ დადგა. ჩემს ბავშვობაში 1999 წლის 9 აპრილის ტრაგედიის შემდეგ თამაშობდნენ ძვირფასი მსახიობები: ბატონი ოთარი, გია ბურჯანაძე, საშკა იოსელიანი, ზაზა წაკაძე, ხა ვინც მახსენდება. მაგრამ მნიშვნელოვანი ის იყო, რომ ზუსტად 9 აპრილის წლისთავს დაემთხვა გრაალის მსვლელი და ძალიან ძალიან დიდი რეზონანსი ჰქონდა გამომდინარე იმ გარემოდან, რომელიც იყო ამ დროს საქართველოში. და გრიგოლ რობაქიძემ ეს ნაწარმოები გერმანიაში დაწერა, გერმანულ ენაზე გამოვიდა და თარუნა ქალბატონმა ნაირა გელაშვილმა ამ სპექტაკლით გაიცნო ქართულმა მკითხველმა. და გრალის მწველის ყველა გმირი იყო რეალური ადამიანი, გარდა იმ ორი პერსონაჟისა, ბატონი ოთარი და გია ბურჯანაძის. ყველა რეალური გმირი იყო, ესენი იყვნენ დაწყებული ტიციან ტაბიძე, ცისფერ ყანწელები და მათ შორის ჩვენი გმირები. ჩვენი გიორგი შერვაშიძე, ჩვენი გიორგი ჩიჩუა, ჩვენი ასტამური ნალიფა. გრალი იქ არის ღირსება,
სულიერი ღირსება, სულიერი ამაღლება. Და ჩვენ ზუსტად აი ამ გრაალის გმირების გაცოცხლებისათვის გადავწყვეტეთ, რომ ისინი უკვე არა პროტოტიპულად, არამედ რეალურ პერსონაჟებად გაგვეცოცხლებინა სწორედ რომ მარჯანიშვილის თეატრის სცენას. აი მათი საოცარი ღირსების ამბებზე იქნება ეგეთ რობა. კახა, შენ თქვი რომ ძალიან მნიშვნელოვანია თუ რა შეტყობინებას გაუგზავნით ჩვენს მოძმეებს, ხოლმე ეს კი თავისთავად ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ აქ მაცხოვრებელმა საზოგადოებამ ეს თბილისი იქნება ქუთაისი თუნდაც გორდა ასე შემდგომ ყველასთან მისასვლელი იყოს ეს შეტყობინება. ყველამ შეიგრძნოს ეს პასუხისმგებლობა და გაუზიაროთ სწორედ ამ პროექტის მეშვეობით თქვენ დამოკიდებულება და კიდევ ერთხელ შეახსენოთ. აი რამდენად შესაძლებელი არის რომ ეს პროექტი ჩაიტანოთ რეგიონებში? ვიტყოდი, შესაძლებელი კი არა, აუცილებელია. ისე ვიქვარმე, რომ ეს არის აუცილებელი პროექტი. აი ესე ჩავკიდოთ ხელი და ვიაროთ ამ პროექტით რა. და ყველამ გაიგოს, ყველამ იცოდეს. აი ეს პროექტია, ეს უბრალოდ. მე მინდა ერთი ორი სიტყვა თქვა, ვინ დგას სცენაზე მუსიკალური გამხრი. ოპერისა და ბალეტის თეატრის მუსიკოსები, ამ შემთხვევაში კვარტეტი წარმოდგენილი, სიმებიანი კვარტეტი, სოლისტი გახლავთ ლელა მჭედლიძე. მე თვითონ ვიქნები როიალთან და დანიშნეს ნახავს საზოგადოება. მე ამ შემთხვევაში გულწრფელად უნდა ვთქვა, მოდი ახლა გამოვეყოფი ჯგუფზე როგორც მაყურებელი ნეიტრალური ადამიანი ვიტყვი და შეხოთაშორის ერთ-ერთი მიზეზი რის გამო გულწრფელად დავთანხმდი როცა შემომთავაზეს, არც ვიცოდი რა იყო და დავთანხმდი რომ გავიგე ჯგუფი, იმენად ყველა თავიანთ საქმეს უდიდესი პროფესიონალია და რამაძლევს ამის მსუფლებას. მათი გუნდურად თუ ცალ-ცალკე ყოველას გაკეთებული საქმეები რაც ჩვენ ვიცით, ხო, ამ ჯგუფზეა საუბარი ყველაზე, რომ აი ნამდვილად იძლევა ამის ესე ვთქვათ რაღაცა გარანტია შეიძლება ისე ცუდი იყოს ამბიციური როგორც მონაწილეს, მაგრამ რაღაც წინაპირობას რომ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი საღამო, რომელიც გამართება ხვალ 20 საათზე მარჯანიშვილის თეატრში და მე ყველას ურჩევდი და მოუწოდებდი ვისაც გაქვთ დრო და ჯერ კიდევ არიწოდითან არ გაგიგიათ აუცილებლად მოგზანდით და როგორც დღეს ჩვენ გესაუბრებთ, ცირეთ მარა ცხადია უფრო მეც საღამოზე შეიძლება ერთი წრევის იქნება შესანიშნავი ძალიან სასიამოვნო ესთეტიკური რაც თეატრს ახასიათებს გემოვნებიანი საღამო ამავე დროს ძალიან შემეცნებოდი საჭირო პროექტი და სწორედ ამ პროექტს ასაუბროთ ეკლენ ჩვენი სტუმრები მუსიკალური ხელმძღვანელი პროექტზე კეთი გაბისიანი და კინოდოკუმენტალისტი სცენარის ავტორი თამარ მახარაძე და კიდევ ერთხელ გეტყვით რომ ხვალ საღამოს მარჯანიშვილის თეატრში 20 საათზე გამართება მნიშვნელოვანი საღამო